ხემატრია ბიბლიის დაშიფრვის მეთოდად ითვლებოდა. Სამი მეთოდი იყო ცნობილი: ნოტარიკონი, თემურა და ხემატრია. Პირველი ორი, რომელიც დავასახელე, ლექსიკური ფორმებია, ასოების გადანაცვლებით ახალი სიტყვები წარმოიშვება და სრულიად გამოუსადეგარი, იმიტომ რომ ძალიან შეიცვალა ის ენობრივი გარემო, რომელიც ჰქონდა წარსულში და რომელიც ახლა გვაქვს. Ხოლო ხემატრია და გემატრია მას ასე ეძახიან და ბერძნები იზოფსეფიასაც კი ეძახიან. Რიცხული მეთოდი გახლავდა, რადგან რიცხვები მუდმივი რჩება, ამდენად მისი გამოყენება დღემდე შესაძლებელი არის. Და ამას ჯერ კიდე 1912 წელს წერდა ალისტერ კროული, რომ ყველაზე ღირებული ბიბლიის გაშიფრვისთვის ხემატრია არისო. Ამდენად იგი უნდა ქონოდა ბიბლიის დამშიფრავ ხალხებს. Ვინც დაწერა ბიბლია, ესე იგი ბერძნებს, ებრაელებს და ოდნავ ლათინებსაც კი. Და არანაირად არ უნდა ყოფილიყო ქართულში. Ეხლა მე ყველაზე მარტივ ვარიანტს წარმოგიდგენთ. Იქედან გამომდინარე, რომ საბჭოთა კავშირის დროს ჩვენთან აკრძალული იყო საერთოდ ბიბლიის გაშიფრვაზე ლაპარაკი, არ ხდებოდა. Ამდენად ეს ამ მეთოდის თაობაზე არაფერი არ იყო ცნობილი. Პირველად ეს მოსინჯა თავის დროზე თამას ჩხენკელმა და იმ წუთში ჩაქოლეს. Მან მიიღო, რომ ფარნავაზი რიცხვნიშანთა ჯამით იძლება 666. Რატო უნდა ყოფილიყო 666, როცა ვიცით საშინელი ტაბუ ადებს მას? Სულად გაუგებარი იყო და თვითონ გაუკვირდა ძალიან, როგორც ეთყობა ბატონ თამაშ ჩხენკელს და დაიწყო იმის გარკვევა. Ხომ არ ერქვა მეფეს ფარნა დასაწყისში ან ფარნაოზი და ხომ არ ჩაასწორეს შემდეგში, რომ 666 მიიღოთ? Მოკლედ, ეს იყო პირველი მცდელობა და ასევე ბატონ რამაზ პატარიძესაც ჰქონდა მცდელობა, მაგრამ ეს კვლევები სიღრმეში აღარ წასულა. იქიდან გამომდინარე, რომ არც ერთი მათგანი მათემატიკური განათლებით არ გახდა და ალბათობის თეორიას და კრიპტოგრაფიის თეორიას არ ფლობდა. საბედნიეროდ ისე აღმოჩნდა, რომ მე სწორედ ამ დარგის სპეციალისტი გახლავართ. Ტექნიკური განათლები და ტექნიკური განათლების ვარ მიღებული და თავის დროზე გარდა ამისა ვიყავი ტექნიკური უნივერსიტეტის ჰუმანიტარული საბჭოს თავმჯდომარე და მეტნაკლებად ვიცნობდი ისტორიოგრაფიულ და ენათმეცნიერულ გარემოს. დავიწყე ამ მიმართულებით მუშაობა და პირველ რიგში მინდოდა გამერკვია, რამდენად გვაქვს ჩვენ დაშიფრული ინფორმაცია. Როგორც გაირკვა, ჩვენ დაშიფრული ინფორმაცია კი არა გვაქვს. ძველი ქართული საერთოდ დაშიფრული ენა, 5000-მდე ასეთი მაგალითი მაგდღეს დღეს მიგნებული, არამხოლოდ ძველ ქართულში, არამედ ჭანურში, მეგრულში და სვანურში. Მოკლედ, ჩვენ რაღაც საგანძურის მფლობელები ვართ და ბერძნებისგან და ებრაელებისგან განსხვავებით, სადაც დაშიფრული ინფორმაციას ისინი შემთხვევითად იღებენ, ანუ არა წინასწარ გამოგზავნილი კი არ არის, არამედ შემთხვევითად რაღაცა ხდება და მიაჩნიათ, რომ ეს ღმერთის გზავნილია. ჩვენთან დაშიფრული ინფორმაცია, ქურუმების მიერ როგორც ჩანს დაშიფრული, რომელიც ჩვენ გამოგვიგზავნეს და გამოგვიგზავნეს იმისთვის, რომ გაგვეგო, რისი პატრონები ვართ. იმ პერიოდში ძალიან გაუჭირდა იბერიულ სამყაროს, ჯერ შუმერიდან დაახევინა მომხდურმა მტერმა უკან, შემდეგ ბაბილონიდან, ისინი ასურეთში გადადიან და შემდეგ ასურეთში შემოიჭრნენ და გადადიან ქალდეაში, ქალდეაში უკვე სპარსები შემოდიან და საბოლოო ჯამში ეს ენა აღმოჩნდა ფარნავაზის დროს, როგორც ჩანს ამოტანილი სრულიად საქართველოში, კავკასიის სიბერიაში. აი ეს გზა გაიარა. ამან ბოლოს ჩანს ეს ენა 16 საუკუნეში ძველი წელთაღრიცხვის, ეს ნაბუქოდონოსორის პერიოდია. ამ მეცნიერება ამ პერიოდს არქმევს
caldeur period, imdena didi iho, caldevelebis gavlena, imitom rom mepe Nabucodonosori ikamde Sargon meore caldevelebi gahten, da ez codna caldiastan iho dakavshirebuli da sabolot es qualaperi amodis sakartveloshi 612 წელს ჩანს ბოლოს ესენა ნინევიაში. ნინევია ბიბლიის თანახმად ბაბილონის გოდოლის მშენებელთა ენის შემქმნელია. ნინევია დედაენა ის ქალაქია, სადაც ის დედაქალაქია, სადაც დედაენა შეიქმნა, ერთი ენა შეიქმნა. 612 წელს იგი დაარბიეს სასტიკად, ბოლო მეფე თავს იწვავს და ამის მერე კვალი ქრება. მიაჩნდათ, რომ ქალდია დაკარგულია, მიაჩნდათ, რომ ებრაელი მეცნიერები აღიარებენ, რომ ეს ცოდნა, რომელიც მათ მეექვსე საუკუნეში მიიღეს, იქამდე ქალდეველების საკუთრება იყო, მაგრამ ქალდია დღეს აღარ არსებობს, რომ ეხლა ჩვენ აღმოაჩინეთ ძველი კვალი ძველ ქართულში, ეს ყველაფერი ძველ ქართულში არის დავანებული. Da, უფრო მეტიც შემიძლია გითხრათ. Am ინფორმაციის გარეშე ძალიან გართულდებოდა და გართულდება ისეთი ნაშრომების წაკითხვა, როგორიც არის იოანე ზოსიმეს „ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი“, შემდეგ ლეონტი მროველის „ქართლის ცხოვრება“, რომელიც სრულად გაუგებრად იწყება და იწყება ასე, თითქოს ქართველებს საკუთარი ენა არ ქონდა და სომხურად ლაპარაკობდნენ და არ ქონდათ ოჯახის წესი და მკვდარს ჭამდნენ და ასე შემდეგ. მოკლედ, ამის გარეშე, ამ დაშიფრული ინფორმაციის გარეშე ლეონტი მროველის გაგება შეუძლებელია. ასევე შეუძლებელია ვეფხისტყაოსნის გაგება, ამირანზე თქმულების შემორჩენილი ფრაგმენტების გაგება, იმიტომ რომ ყველაფერი იყო დაფარული ღემატრიულად, გზავნილი იყო ყველა მათგანი და დღეს ამ შედეგებმა გამოავლინა, რომ ავტორები, არამხოლოდ ეს ავტორები, ვთქვათ, შოთა რუსთაველი, იოანე ზოსიმე, ლეონტი მროველი, ამირანზე თქმულების ავტორი, არამედ ჩვენი ზღაპრების ავტორები, როგორიც არის, ვთქვათ, ფასკუნჯზე, სალამურაზე ზღაპრები, ასევე ლექსი „მოდი ვნახოთ, ვენახი“, სრულიად შეუძლებელია გაგებული იქნას, თუ ეს ინფორმაცია არა გვაქვს. ამდენად დღეს ჩვენ საოცარ დიდ აღმოჩენაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ. ბიბლიის არ დამწერ ხალხებს აღმოაჩნდა დაშიფრის სისტემა, რომელიც მათემატიკურად სრულიად ცხადად არის შემოწმებული და აქ შემთხვევითობა გამორიცხულია. ჩვენ მივიღეთ კრიპტოგრაფიული წარსული ჩვენი წინაპრებისგან, რომელშიც ცხადად ჩანს ის წვლილი, რომელიც ქართველმა ხალხებმა, საერთოდ იბერიელმა ხალხებმა ცივილიზაციის შექმნაში შეიტანეს, რომელზეც მერე დაშენდა ბერძნული კულტურა, რომაული კულტურა და ამ კულტურებზე დაყრდნობით დასავლური კულტურა წარმოიქმნა. დღეს ჩვენ ცხადად შეგვიძლია ვილაპარაკოთ იმ საწყისზე, რომლის ავტორები ჩვენი წინაპრები იყვნენ. ამდენად თამამად შეგვიძლია შევაბიჯოთ იმ დიდ პოლიტიკაში, რომელიც დღეს გლობალურ სამყაროს აქვს. საერთოდ რთული ალგორითმებით არსებობს ჰემატრი, დაშიფრის რთული ალგორითმები. ებრაელები ამბობენ, რომ 75 ალგორითმი აქვთ, რომლითაც ინფორმაციის გაშიფრა შეუძლიათ, 75 სხვადასხვა ვარიანტი და სქემა აქვთ. ჩვენ, ჩემს მიერ 25 ვარიანტი იქნა მიგნებული ქართულში. ის, რომ ქართულში დაშიფრის ასეთი მარტივი, ასეთი მცირე რაოდენობის ალგორითმი გვაქვს, არ ნიშნავს, რომ ჩვენ შემდეგ ავიღეთ. პირიქით, ნიშნავს, რომ ჩვენ საწყისში ვიყავით და ებრაელებმა შემდეგ განავითარეს. მართლაც, ებრაელმა ხალხმა შემდეგ განავითარა ის, რასაც კაბალა ქვია. ეს ცოდნა კაბალას ცოდნა, ამას
დაფარვის მეთოდებსაც მოიცავს, მაგრამ მოიცავს იმ ტრადიციებს და იმ კულტურას, იმ სარწმუნოებას, რომელზეც დაყრდნობითაც შემდგომ შემოდის ქრისტიანული რელიგია და საერთოდ ეს ცოდნა ექვსი რელიგიის საწყისია. ეს არის ქრისტიანული რელიგია, იუდაიზმი, ინდუიზმი, ბუდიზმი, ზოროასტრიზმი, მუსლიმანობა. აი ყველა ეს რელიგია ამ საძირკველზე დგას, რომელიც კაბალამ შექმნა. ამიტომაც ამბობენ ებრაელი მეცნიერები, ჩვენ მზად ვართ დავთმოთ ყველაფერი, რაც ცივილიზაციის საწყისებში ებრაელ ხალხს შეუტანია, ოღონდ ნუ დაგვათმობინებთ კაბალას. Სწორედ აი კაბალას საწყისები აღმოჩნდა ძველ ქართულში, ამიტომ სოფლიოც უნდა უთხრათ ამ შესახებ, იმიტომ რომ ეს საოცარი ცოდნა, მესმის რომ ამ ცოდნამ მოამზადა ქრისტიანობა და შემოიტანა ქრისტიანობა ფაქტობრივად, მაგრამ შემდეგ რადგან ძველი რელიგიის საწყისი იყო და ძველი რელიგიის დამფარავი იყო, ქრისტიანობის მიერ იქნა უარყოფილი და შემდეგ სადღაც მე-7-8 საუკუნეში სულ სისხლში ჩაახშეს ქურუმების ცოდნა და ჩვენს ეკლესიებში სისხლის ღვარი იდგა, იმიტომ რომ ქურუმები ერთიანად ამოწყვიტეს, მაგრამ დარჩა ცოდნა, რომელიც დარჩა ძველ ქართულში. როგორ მოხდა ამის გაშიფრა? სქემა, რომელსაც მე მივაგენი, ასეთი გახლავთ. ებრაელისთვის და ბერძენისთვის მზე 8 თვალა. თქვენ რომ შებძანდეთ ახლა ინტერნეტში და მოიძიოთ მზის გამოსახულება, სულ 8 თვალა მზეებია, იმიტომ რომ ებრაელი პროგრამისტების მიერ შექმნილია. ამიტომ ებრაელები ღმერთების სახელებს, აი იესოს სახელიც კი, რო დააჯამოთ ელემენტარულად, 88-ს გვაძლევს, ორჯერ 8-ს გვაძლევს, ან ბერძნულში 888-ს გვაძლევს. მაგრამ ჩვენთვის მზე იბერიელებისთვის 9 თვალა. თუ იგივე წესი ჩვენთან მოქმედებს, მაშინ ჩვენ ან 99-ს უნდა გვაძლევდეს ღმერთის რიცხვი, ან 999-ს. მე ვიღებ მეგრულად ღმერთის სახელს, ღორონთ ღმერთი მეგრულად, და ვიღებ ქართულ ამბანს, ძველ ამბანს, არა 33 ასო-ნიშნიანს, არამედ იმას, სანამ ილია ჭავჭავაძის თაობა ამოაკლებდა და აგერ დაფაზე წარმოდგენილია სიტყვა ღორონთ. ღო 25 ასოა ქართულ ამბანში და რიცხვი რიგითი ნომრით 25-ია, ხოლო რიცხვი მნიშვნელობით არის 700. ო 16-ია და რიცხვი მნიშვნელობით 70 და ასე შემდეგ, ყველა მათგანზე მიწერილი მაქვს. შევკრიბავთ ამას ელემენტარულად რიგით ნომრებს და ვღებულობთ 99-ს. მე მაინც გავაკეთებ პირველს 25-ს მიმატებული 16, 41, მიმატებული 19, 60, მიმატებული 16, 76, მიმატებული 14, 90 და ბოლოში 9-ს დავუმატებ და ვღებულობთ 99-ს. ეხლა გავაკეთოთ იგივე რიცხვ მნიშვნელობებზე. 7-ს მივუმატოთ 70, 7-ს 70, 100 დავუმატოთ 870, კიდე 70, 940, 50, 990 და 9, 999. რიგით სათვალებში გვაქვს 99, რიცხვ მნიშვნელობებში 999. მე ალბათობის თეორია კარგად ვიცი და შემთხვევითობა, რომ ეს სიტყვა შემთხვევითად მივიღეთ, არის 100 მილიარდში ერთი. იგი დაშიფრული სიტყვაა. წინასწარ გამიზნულად ჩვენთვის გამოგზავნილი ჭანი ჭანების მიერ, მეგრელების წინაპრების მიერ და ის, რომ 100 მილიარდჯერ უნდა შევქნათ სიტყვა, რომ ერთხელ ზუსტად ასეთი შედეგი მივიღოთ. ან 100 მილიარდჯერ უნდა შევქნათ ამბანი, რომ ასეთი შედეგი შემთხვევითად მივიღოთ. ეს გამორიცხულია, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ეს ყველაფერი და ეს გზავნილი, ხელოვნური გზავნილია. ეს რას ნიშნავს? ეს პირველ რიგში ნიშნავს, რომ ღორონთი არ შექმნილა ღორის კულტიდან და მითრაიზმიდან. ეს ნიშნავს, რომ
Ioane Giavachishvili spivele tomi gadasatseria, imitom rom curumebze unda vila parakot, adamianebze romovic, aset dași prozda, aset sodnas hlobde. Erter de gadacem zdros, memitres rom, ici șenes megrele bistuis, megrule nași avogicemia. Aiget sitwa Kriste, otmuzat schrametia. Aiget mama gmerti, otmuzat schrametia. Moglet, ez zvel kartul cim mokmedit cesia, da algoritmia, aserom, ez scola peri arari șem tkoviti. Aset damtkitsta kartuli hematris arseboba. Kartul și hematris, da și cu arseboba. Ez iho Ioane Zosimes, helnat certem dacă și rebit. Me ceautoale rom, Ioane Zosimeti damtavda qvelaperi. Ioane Zosimes khelnatseri mtlianat dashiprulia. Is rom dashiprulia iqo kartveli kartuli enatmetsnereba amas ftevoda, magram ra iqo shifris gasaghebi ar itsoden. Ekhla es 130 tsliani amotsana da isi 1000 slovani amotsana amotsnilia, es gzavnilia da dziritsarad gzavnili iqo imitsvis, rom chventvis shifris gasaghebi moetsodebina. Tasatski și sadgat soria ta stertmet cel sunoțam me pirmeli lecție bim conda am stau baze universitaci, me me gonarom coela peri Ioane Zosimeti dam tata. Tam holodes nașul mico, aset da și pun. Rogor zahmuș da chiar dam tata, mașin da isco. Șem de gahmoa cine rog, hutia ta sam de sit bagua cu saseti, cel cartul și da și prului, romalsat muac informația, romalsat gamizul gzavnilia, da, cuiba informația, cuiba sodnaze, cuiba tradiție, cuiba cultura, rogor vihavit, rogor vitar de bodit, sura cizleva, sulia, dinamicul sura cizleva, da, dres ai, ideea că game ordebi, webhistra osanitski, sulia țarmovdinelia, ise, gagebuli iknas tu ar gvekneba es tsodna. Rogor tsarmoishveba pirveli sitqva tulis protsesshi, rotsa katsobriobas ara aqs gamogonili tsifrebi. Chatsera 1 2 ar ari, kholo dambania da kholo dambanis asob rigitis tsifrebi, rigitis sash rigiti mimdorobit izleba, magram ai atamde movida. Da, tertmeti unda chatseros tkvas kartvelma. Rogor unda tkvas kartvelma tertmeti. Imisvis rom kartvelma tertmeti tkvas tsifrebis gareshe, man unda aigos 10, ese igi 100i, da unda daumatos 1, ese igi 100a. Ase tsarmoishveba tertmeti ia. Ia marto gazapkhulis pirveli qavili ki ar ari, ia pirveli sitqva, romelis tulis protsesshi tsifrebis gareshe tsarmoishoboda. Ambanis mieri pirveli sitqva. Da ai tsarmoidginet, kholod amis shemdeg arkmeven, amas gazapkhulis pirvel qavils. Ase rom Yakov Gogebashvilma rom ai iati daiqo esruliad dariqo shemtkhoviti. Da, man kargat itsoda is leksi, romelits tavis dedaenash chatsera. Modim nakhot venakhi, modim nakhot venakhi, ase ariqveboda. Igi iqveboda ase, ia nakhot venakhi. Ia Ghmertishvilis sakheli iqo, ratom iqo Ghmertishvilis, itsit, mashin mteli astronomia, romelits chven konda, mzesdan mzisgan da mtvarisgan gamodioda da mzis შესავლა ხდებოდა 22 წლიანი ციკლებით და მათი ნახევარ პერიოდი იყო 11. აქედან გამომდინარე მზის შვილს დაარქვეს ია. ამიტომ კოლხეთში ია მზის შვილის სახელია. ამიტომ მზის შვილს რომ დაუბრძანდებოდა ბატონები დღევანდელი გაგებით ინფექციური დაავადება, მაშინ მას უნგაროდენ მეგრელები ია პატონები, ია ბატონები, ან გურულები უნგაროდენ მოუხეთ ბატონებო. გარშემო უვლიდნენ წრეს ბავშვს, დაავადებულ ბავშვს, ის ნაყენს აპკურებდნენ, ის წყალს აპკურებდნენ და აი მოუხეთ ბატონებო უნგაროდენ.
ia gmerti, perzeni autorebis tanahmat, filosofosebis tanahmat, irveli gmertia, romelic mzestan iqo dakavshirebuli, romelzec tseren rom ez zamtarshi tu hadesia da sigdilia zapkhulshi gazapkhulebaze tsqinvale mzia, romelic zapkhulshi zevsia da ase shemdeg moglet ეს ღმერთი პირველი გამოჩნდა საბერძნეთში და 1500 წლი დაასრო იახვე ღმერთს. ეს იყო პირველი ღმერთი. როგორ უმღეროდნენ მას გურიაში? გურიაში უმღერიან კრიმანჭულს. ეს ღმერთისადმი მიძღვნილი საგალობელია, ამიტომ არის მასში იაუოო. ეს ია სწორედ ეს ია და როგორ სადჩანს მისი შიფრი. Misi șifri, საერთოდ ღმერთების șifri, unda იყოს სიტყვაში, რომელიც აღნიშნავს რიცხვის სახელი, რომელიც აღნიშნავს ერთს. Იმიტომ რომ ერთი გავამრავლოთ ერთზე, ერთია, ერთი გავყოთ ერთზე, ერთია, ერთი უცვლელი სიდიდეა, ამიტომ ერთში ჰქონდათ დაშიფრა. Ამიტომ ვთქვათ შუმერული აშ იძლევა ღმერთების კოდს. Ქართული ღმერთი რო თავისი ერთით იძლევა ღმერთების კოდს. Ჯერ ვნახოთ როგორ არის ერთი დაშიფრული სიტყვა. ზაქარია წინასწარმეტყველი წერს: დაიყოს უფალი ქვეყანასაზეთა ერთ და სახელი მისი ერთ. Რას ნიშნავს სახელი მისი ერთ? ღმერთის სახელი ერთი რატომ არის? Da, ratom ari situaci ghmerti erti. Ai, nahot, ehle gavshalot erti. E mehuti asua, ru mechramete, tu mechre. Ak, schada chans, ormuda tertmeti, es kacebri bunebis constanta, hvela ghmerts, romelisac kacebri buneba aks. Adamiani buneba aქვს 51 აქ რიცხვი, ხოლო 99 ღვთაებრივი ბუნების რიცხვია. Რატომ გვაქვს ჩვენ ორი რიცხვი? ებრაელებს და ბერძნებს ერთი რიცხვი აქვს. Ჩვენ იმიტომ რომ ჩვენ დიოფიზიტები ვართ. Ჩვენთვის ღმერთს ორი ბუნება აქვს: კაცებრივი, ადამიანური და ღვთაებრივი. Სწორედ ამიტომ ადამიან ღმერთი ჩვენ ცანით და ებრაელებმა არ ცნეს იესო ქრისტე. Სწორედ ამიტომ ამდენად აქ 51 იესოს რიცხვია, მართლაც იესოს რო დააჯამებთ მიიღებთ 51-ს, ხოლო 99 ქრისტეს. ქრისტე ღვთაებრივ ბუნებას აღნიშნავს მისას, თითქოს გვარი გადმოვიდა მამიდან. Თითქოს მამიდან ღვთაებრიობა გადმოვიდა, აი ესეთი ინფორმაცია ჩადებული ამ სიტყვაში ერთი. Ეხლა შევგრიბოთ ერთის ასოთა რიგითი სათვალეები და ვღებულობთ 33-ს. 33 არის განხრთობის ასაკი. 33 წლისა უნდა ყოფილიყო იესო ქრისტე, როცა იგი მისი ჯვარცმა მოხდა. Რეალობაში ეს ასე არ მომხდარა, 36 ან 37 წლისა იყო. Ამაზე ჩვენი ბიბლიაც გვეუბნება იქ ბოლოში მინაწერი, რომ მეცნიერულად ეს დამტკიცებულია, იმიტომ რომ ხეროდე დიდი მინუს 4-ში გარდაიცვალა და ამიტომ ამ დროს 2 წლის მაინც უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ხეროდემ დახოცა ის 2 წლის ბავშვები, ესე იგი და ჯვარცმა 30 წელს მოხდა, 36 ან 37 წლის იყო, მაგრამ მაინც ბიბლიურ ტექსტებში ყველგან 33-ია, იმიტომ რომ იესო ამბობს: ასე იყოს, რადგან ასე არის ნათქვამი მამათაგან და ასე უნდა ასრულდეს. Მამებმა ასე თქვესო და ასე იყოსო. Diah 33 თქვეს მამებმა, იმიტომ რომ დაშიფრა სხვა საშუალებას არ იძლეოდა, ასე აღმოჩნდა ერთში ღმერთების კოდი. Ეხლა სად არის იმ 11-ის კოდი? ავიღოთ მეგრული სიტყვა, ისე ჭანური სიტყვა: art 1, a 1-ია, r 19-ია, t 9 არის. Აქ ისევ ჩანს 11 და 99 ერთადერთია, რომელიც 11-ს იძლევა. ჭანების ჭანური მეგრული სიტყვა იძლევა 11-ს მხოლოდ.
ეს ნიშნავს, რომ ეს ღმერთი, 11-დან დაკავშირებული ღმერთი, კოლხური წარმოშობის ღმერთია და სწორედ ისაა, რომელსაც იას ეძახიან, რომელიც ქართული ამბანის მიხედვით, ასომთავრული ამბანის მიხედვით არის შექმნილი. Და ჩვენ ვსაუბრობთ წარმართულ, წაღმართულ ცოდნაზე, ქრისტიანდელ ცოდნაზე ვსაუბრობთ. Ქრისტე ჯერ მოსული არ არის და ამ ცოდნაზე ვსაუბრობთ. Ჩვენ მეცნიერებს რო დაუჯეროთ, ქართული ამბანური სისტემა შექმნილია ახალი წელთაღრიცხვის მეხუთე საუკუნეში. Დაშიფრა როგორ მოხდა ძველი წელთაღრიცხვით სულიად გაუგებარია იმ გაუგებარი კი არ არის, ცხადია, რომ ქართული ამბანური სისტემა ის სისტემაა, რომლითაც ღმერთების სახელები იქმნებოდა. დღეს ჩვენ შეგვიძლია ამაზე თამამად ვილაპარაკოთ და თამამად ვთქვათ, რომ ქართული ამბანური სისტემა არამხოლოდ გრაკლიანის აღმოჩენიდან იყო პირველი ამბანური სისტემა, რომელიც კაცობრიობამ შექმნა, ხოლო ამის შემდეგ ფინიკიელებმა მისგან გადაიწერეს ეს ყველაფერი და გაავრცელეს. ამაზე კარგად წერდა ივანე ჯავახიშვილი, რომ ფინიკიელები მხოლოდ გამავრცელებელნი არიანო ამ ყველაფრის. ამაზე ის ინფორმაცია იძლევა ცოდნას, რომელიც ჩვენი ენიდან ამოვიდა და ამზეოდა. Მე ყოველთვის ერთად იგივე ფრაგმენტს ვამბობ ამირანთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია თავის დროზე. სტალინმა როცა უნდოდა თავისი ისტორია, თავისი ქვეყნის ისტორია წარმოეჩინა, იმიტომ რომ დიდი ქვეყნიდან იყო წამოსული და უნდოდა მსოფლიოსთვის ეს დაენახვებინა, დაიბარა ქართველი მეცნიერები და დაავალა დაათარიღეთ ამირანზე თქმულება. ესენი თვლიდნენ, გავლენის ქვეშ იმყოფებოდნენ მსოფლიო მეცნიერული აზრის და თვლიდნენ, რომ იმან, ვინც გააყალბა მსოფლიო ისტორია, რა თქმა უნდა შეეცადა პირველ რიგში ყველაფერი თავისკენ გადაეზიდა და პირველად ასე იყო, რომ გილგამეში პირველი თქმულება იყო და ეს ებრაული, თითქოს ეს ებრაული, იმიტომ რომ ებრაული ტექსტები იქნა გილგამეშთან დაკავშირებით ნაპოვნი. შემდეგ ირლანდიელმა არქეოლოგებმა აღმოაჩინეს უფრო ადრინდელი ლუსმული დამწერლობის ტექსტები ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე ათასწლეულის, 3500 წელი ძველი წელთაღრიცხვის, სადაც შუმერულად იგივე ტექსტია, რომელიც მერე ბიბლიაშიც აღმოჩნდება და რომელიც შემდეგ გილგამეშიც აღმოჩნდება და ჩათვალეს, რომ ეს ებრაული კი არ არის, შუმერულია. ახლა ეს ამოცანა, როცა ამირანთან დაკავშირებით დაისვა, ჩვენმა მეცნიერებამ ვერ შეძლო არგუმენტის მოძიება, რატომ ვიყავით ჩვენ უფრო ძველი ინფორმაციის მატარებლები. შავანუცუბიძემ მიაგნო იმას, რომ აქ მჭედლებია ნახსენები, მჭედლები, მემჭდეურები და ამ მჭედლებიდან გამომდინარე ჩაითვალა, რომ ჭედვის დროს, როცა ფოლადის გამოდნობა ისწავლა კაცობრიობამ, სადღაც მეორე ათასწლეულში შეიქმნა თქმულება ამირანზე. ეს იყო ერთადერთი არგუმენტი, სერიოზული არგუმენტი. მართალია, ნიკო მარი არ ეხთანხმებოდა და ამბობდა, რომ ეს ყველაფერი მეხუთე ათასწლეულიდან მოდის და როგორ ჩანს ნიკო მარი მართალი იყო, ასე დაკანონდა. ესე იგი, ჯერ შეიქმნა გილგამეში, მერე შეიქმნა ამირანზე თქმულება და ლექსის მიერი ნაწილი კიდე უფრო მერე. ეხლა ძაახლობით ლექსის მიერი ნაწილი ძველ წელთაღრიცხვის 1500 წელს იყო დათარიღებული. ეხლა გილგამეშთან დაკავშირებით თქვათ, გილგამეში არის რეფრენი ასეთი: ყველა თავი ფაქტობრივად იწყება ერთდაიგივე ფრაზით. ორი მესამედი ღმერთი იყო იგი, ერთი მესამედი კაცი. ორი მესამედი ღმერთი იყო და ერთი მესამედი კაციო. საიდან მოიტანა ეს? უკვე დიდია გილგამეში და საიდან მოიტანეს ეს ფორმულა, არ არის გარკვეული. ახლა შევხედოთ უძველეს თქმულებას ამირანზე. სვანეთში არის ჩაწერილი, რომელშიც წერია, რომ სამი თვის ფემზიმედარი დალი ამირანზე, მუცელი ატკივდება და როცა
როცა მონადირე მასთან მივა, ესე უბნება რომ უცელი გამიჭერი, ამოიყვანე ხმა, რომელიც სამი თვე დეკეულის ფაში ამყოფეს, სამი თვე ხარის ფაში და გვირი და ღმერთი გაიზდებაო. Ამით ახლა წარმოიდგინეთ. Ამის შემდეგ ამ ვერსიას იკვლევდა ნიკო მარი და მივიდა დასკვნამდე რომ დეკეულის ფაში და ხარის ფაში მისი მოთავსება ღმერთა დამაღლების ნიშანიაო. მართლაც შუმერში ასე იყო და ინდურ მითოლოგიაში ხომ ასია და ასია წმინდა ძროხის ფაში უნდა გაიაროს, რომ ღმერთა დამაღლდეს. მაშინ გამოდის, რომ სამი თვე რადგან დედის მუცელშია, ესე იგი სამი თვე კაცია და ექვსი თვე რადგან ღმერთად მაღლდება, ექვსი თვე ღმერთია. ესე იგი საფუძველი იმისა, რომ ორი მესამედი ღმერთი იყო, იგი ერთი მესამედი კაცი, აგერ ამირანზე თქმულებაში დევს. ის ვერსია, რომ ეს სვანებმა წაიკითხეს მერე და ამის მიხედვით შექმნეს თავისი თქმულება, გამორიცხულია. ხომ წარმოგიდგენიათ, როგორ უნდა ეაზროვნათ? მაშინ უნდა გაერკვიათ, რომ ეს ღმერთის ნიშანი იყო ეს ცოდნა და ამიტომ დაეძველებინათ. რა თქმა უნდა, ეს არ გავა. ეს თავდაპირველი თქმულება იყო, რომელიც სვანებმა შემოინახეს. რადგან თავდაპირველია, ეს იმას ნიშნავს, რომ ამირანზე თქმულებიდან გილგამეშმა აიღო. მაშინ როცა გილგამეში მეოთხე ათასწლეულში იქნებოდა, ამირანზე თქმულება უკვე შექმნილია. აი როგორ დაძველდა ამირანზე თქმულება. მით უმეტეს, აქ ცხადად ჩანს, რომ ის შემოჭრილი ხალხი, რომელიც თავის დროზე შუმერში შემოიჭრენ და რომელიც არ ცნობდნენ ადამიან ღმერთს, იმათი გავლენა, რადგან შუმერები და საერთოდ იბერიული ხალხები ადამიან ღმერთებად თვლიდნენ თავს, ისინი ფიქრობდნენ, რომ მათ სიკვდილი ვერ შეეხებათ. სიკვდილის შიში არ არსებობს და გილგამეში მთლიანად სიკვდილის შიშზე აგებული თქმულება. გილგამეშ შეეშინდება სიკვდილის, რადგან მეგობარი ენქიდუ მოუკვდება და მიდის იმის სანახავად და მთელი ეს თქმულება ამაზე აგებული. ასე რომ აქ ცხადად ჩანს, რომ უკვე გავლენა იმ შემოჭრილი ხალხების, რომლებიც არ თვლიდნენ ადამიან ღმერთად, თავს იგრძნობა გილგამეშის შემდგომი დროინდელი ნაწარმოებია და უფრო ადრინდელი გახლავთ თქმულება ამირანზე. დაკაბალება საერთოდ ვარყოფითი დატვირთვის სიტყვა და როგორც ჩანს, ეს იყო იმ რელიგიური განსხვავების შედეგი, იმ სარწმუნოებრივი განსხვავების შედეგი, რომელიც ჩვენსა და ებრაელ ხალხს შორის იყო. ამიტომ ვარყოფითი დატვირთვა ჰქონდა და ამას ეკლესია ტირაჟირებას უკეთებდა და ავრცელებდა. მაგრამ ქართულში ასე არ არის. იმიტომ რომ ასე რომ იყოს, არ გვექნებოდა ამდენი ტოპონიმი. ჩვენ გვაქვს სოფელი კაბალა, ხევი კაბალა, მდინარე კაბალა, გზა კაბალა. მოკლედ ეს სახელი შემონარჩა, ეს ტოპონიმი შემონახულია და შემონახულია ძალიან კარგად, იმიტომ რომ ხალხი უფრთხილდებოდა ამას. ეს ყველაფერი ცოდნის სათავე იყო და პირველად ეს სიტყვა, ამ სიტყვის საძირკველი, ებრაელები კითვლიან, რომ მეორე საუკუნეში გაიგეს, ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში ამის შესახებ, მაგრამ უკვე დიდი ხანია იბერიაში იგი არსებობდა და შემონახულია სვანეთში. ლკაპ. ლკაპ ნიშნავს დაფარვას, საფარველს. დიახ, დაფარვა იყო, გარდა ცოდნისა ეს დაფარვის მეთოდიც იყო. ცოდნა პირველ რიგში სარწმუნოებრივი და ტრადიციული ცოდნა იყო. ამის შემდეგ ეს ვითარდება, ეს სიტყვა, და ვღებულობთ სიტყვა კაბა, რომელიც ისევ საფარველია, ისევ დაფარვას უკავშირდება, სხეულის დაფარვას, და ეს არ არის მხოლოდ ქალის კაბა, ეს მამაკაცის ტყავკაბაც არის. ამდენად ისევ საფარველია. ამის შემდეგ სიტყვა ვითარდება და ვღებულობთ კაბა ლა. ლა უკვე წრის ნიშანია, თუ კა არის სული, მარადიული სულის ნიშანი ძველ ქართულში და ყველაფერი კა ერთიან სულს აღნიშნავს, სულიერ სუბსტანციას და მზეს უკავშირდება. ბა არის თვალის შავი, აი
რომელსაც რომლითაც ხედავთ. Ამიტომ ქვია ბაია ბავშვს ახალდაბადებულს და ახალდაბადებული ბავშვი როცა შვეს ბავშვი ბავშობეო აქედან წარმოდგარია ეს სიტყვა რომელსაც ბავშვი რომელიც ბავშვს ასახავს. Ასე რომ კაბალა არის სულთან დაკავშირებული მოძღვრება, სულის მარადიულობის მოძღვრება, როცა ადამიანი იშვება კას იმ მარადიულ საერთო სულს გამოეყოფა მათი აზრით, გამოეყოფოდა ბა, ჩამოდიოდა მიწაზე და ამიტომ ბაია მიწაზე ცხოვრობდა, ამის შემდეგ როცა გარდაიცვლებოდა ბა წრიულად უბრუნდებოდა ისევ კას და შეერთვებოდა. Ეს იყო კაბალას იდეოლოგიური საფუძველი. Ამის შემდეგ ეს სიტყვა, ესე იგი კაბ, კაბა, კაბალა და კიდევ ვითარდება. დავღებულობთ კაბალახი. გურიაში ისევ თავსაბურველი, მხოლოდ ქურუმთა თავსაბურველი, რომ აზრების საკითხვა არ მომختارიყო, შავი კაბალახი უნდა ხურებოდა თავზე და იგი შეიცავს კას გარდა ბალახს. Ბალახი სწორედ ისაა, რომელიც მოლია, რომელიც იმწვანია და მარადიულობასთან დაკავშირებულია, რომელიც ხდებოდა წამლების დამზადება, ჯადოს მოხსნა და ასე შემდეგ. Მოკლედ, ამ სიტყვის მთელი საძირკველი ქართულში ჩანს. გარდა ამისა, შევხედოთ, როგორ განმარტავს კაბალას სულხან საბა. ეს არის ხარი სულხან საბას მიხედვით, გაბარებული სხვასთან, მუდმივ სარგებლობაში და იფქთა მოსაცემად მუდმივად პირობითა სხვადასხვაითა. ხარი ღმერთის სიმბოლოა, ესე იგი მზე ღმერთის სიმბოლოა, ეს არის ღმერთი გაბარებული სხვასთან ებრაელებში, მუდმივ სარგებლობაში და იფქთა მოსაცემად მუდმივად პირობითა სხვადასხვაითა. ჩვენთვის მუდმივ სარგებლობაში და სულიერი საზდოს მოსაცემად ჩვენთვის. ასე განმარტავს სულხან საბა ამ ყველაფერს. Რა შეეხება კაბალას ტრადიციულ ღირებულებით ნაწილს, კაბალას შემორჩენილია ყველგან, სადაც საქართველოს ყველა კუთხეში კაბალა უფლის სახლია. Ამბობენ ხევსურეთში მაგალითად, უფლის სახლი და სამყოფელია. რატომ არის კაბალა უფლის სახლი და სამყოფელი? Იმიტომ რომ კაბალას რიცხვი, რო გადაიყვანოთ აი ღემატრიული ვარიანტით, არის 150. უფალში ჩვენ კიდე გვაქვს ორი რიცხვი, 51 და 99. შევკრიბავთ ამას, ღებულობთ 150. მთლიანად ღვთაებრივი ბუნება და კაცებრივი ბუნება პირდაპირ თავსდება სიტყვაში კაბალა. ამიტომაა უფლის სახლი. ეს ყველაფერი სიტყვიერად ასახულია. აი რამდენად მნიშვნელოვანი იყო კაბალა და მეორეც მე მინდა ვთქვა, კიდე ერთი ფრაგმენტი მინდა მოვიტანო კაბალადან. ყველა ჩვენი კუთხის დასახელება ერთდაიგივე რიცხვს იძლევა. თითქმის თუ გამოვრიცხავთ გურია, რომელიც გვიან ამოვიდნენ კოლხეთში, მაგალითად ჭანეთი, მაგალითად იმერეთი, ქალდეა, იბერია, ყველა იძლევა ერთდაიგივე რიცხვს 47. დააჯამებთ, 47-ია. მე ამას ხემატრიული დუღაბიშ დავარქვი საქართველოსი. მართლაც რა არის 47? 47 გრადუსზე გადაიხლება წლის განმავლობაში მზე. მზე ერთდაიგივე ადგილზე არ გამოდის, არ ამოდის. იგი დეკემბრიდან როიწყებს, 6 თვის განმავლობაში გადაიხრება, მიაღწევს 47 გრადუსს და მერე უკან ბრუნდება. მეორე 6 თვე უკან ბრუნდება. სულ 94 გრადუსს გადის. ამიტომაც იოანე ზოსიმეს ასე უწერია: და სასწაულად ეს იაქუს 94 წელი უმეტეს სხვათა ენათა. სხვათა ენაზე უმეტესი 94 წელი გვაქო. ის 94 გრადუსია, რომ გრადუსი მაშინ არ ერქვა, გრადუსი მერე შემოიტანეს ლათინებმა. წლის ნაწილია, რომელზეც მზე გადაიხრებოდა. როგორ წერს ქართველი 47-ს კაბალას მიხედვით? უნდა აიღოს 40. 40 აღნიშნავს ასო მ,
მეცამეტი ასოა, 40 აღნიშნავს და უნდა დაამატოს მეშვიდე ასო. Z. ესე იგი, იმისთვის რომ ქართულმა ციფრების გარეშე 47 ჩაწეროს, უნდა ჩაწეროს ასე. Mz. Mz ასე ეძახიან მზეს ზემოსვანეთში დღესაც. Ასე რომ მზ მზის სახელი კი არ არის, მზის გადახრის კუთხის ჩაწერა. Მართლაც იოანე ჯავახიშვილს უკვირდა, ამდენი მზის სახელი ჰქონდა და მზე კიდე რატომ შემოვიტანეთო? რაღაც უამრავი სახელები ჰქონდა. იმიტომ შემოვიტანეთ, რომ მზის გადახრის კუთხე ჩავწერეთ. აი რა ცოდნის მატარებელია. დიახ, 47 ეს წაღმართობიდან მომდინარე ცოდნა გახდათ. აი ესეთი დიდი ცოდნის მატარებელია და საერთოდ ებრაელი მეცნიერების სავსებით სწორად ამბობენ, რომ არამხოლოდ ის ექვსი რელიგია, არამედ მეცნიერების, თანამედროვე მეცნიერების ფუნდამენტალური დარგები, მათემატიკა, ასტრონომია, მედიცინა, ქიმიაც კი წარმოშობილი არის კაბალადან. ეს შეიძლება ითქვას კაბალას შესახებ. ჩვენ რა თქმა უნდა ვეთანხმებით იმას, რომ ებრაელებმა ეს ცოდნა ბოლო 2000 წელი ფარულად განავითარეს, 2011 წელს გაამჟღავნეს კაბალა, მათ გამოაჩინეს ეს ცოდნა და თქვეს, რომ ჩვენ 2000 წელი ამას ვარ ვითარებდითო. ხო, 2000 წელი საქართველო ამას არ ვითარებდა, მაგრამ ძირები შექმნა. ჩვენი ძირები შექმნით, რომელზეც ებრაული კაბალა დადგა. და სწორედ სამსებით სწორად თანამედროვე გლობალიზაციაში უამრავ მნიშვნელოვანი ცოდნა შეაქვს ებრაულ კაბალას. ის რომ ვთქვათ გენდერული თანასწორობა, ეკოლოგია, ეს ყველაფერი კაბალადან მოდის, მაგრამ სავსებით სწორად მიუთითა ჩვენმა პატრიარქმა. ერთ ბუნებობნება ღმერთის ვერ იძლევა თანასწორობას, ქალის და კაცის, მამაკაცის თანასწორობას. ეს რომ შეიქმნას, უნდა ჰქონდეს ორ ბუნებოვანი უნდა იყოს, ანუ ღვთაებრივი და კაცებრივი ბუნება უნდა ჰქონდეს. ამდენად 2012 წლის თავის ეპისტოლეში პატრიარქი წერდა, რომ მხოლოდ ღმერთის ორ ბუნებოვნებით მიიღება ის, რასაც თანასწორობა ქვია და რაც თანამედროვე გლობალიზაციას უდებს საფუძვლად. და სავსებით სწორია, ამის საფუძვლები ძველ ქართულში არის, არამხოლოდ ის მე-12 საუკუნეში ლეკვილომისა რო სწორია. ამდენად ჩვენ ამ საძირკვლებთან მდგევარ და ეს უნდა დავანახოთ მსოფლიოს, მეტი არაფერი. რა შეიძლება მოგვიტანოს ყველაფერ ამან? ჩვენ ეს პირველ რიგში აღიარება უნდა დავიწყოთ და სერიოზულად აღიარება დავიწყოთ ამ ცოდნის. დიდი მადლობა თქვენი სიტყვებისთვის, რომ ეს დამტკიცებულია უკვე. ეს შემთხვევითაც სრულიად წარმოუდგენელია არსებობდეს, ზღაპრებიც კი ამაზე გვაქვს. მოკლედ, თუ ამას დავანახებთ მსოფლიოს, მე დარწმუნებული ვარ, პირველ რიგში ებრაელი მეცნიერები იქნებიან ისინი, რომლებიც ამას სიხარულით მიიღებენ, იმიტომ რომ ეს ბოლოს და ბოლოს მათი საძირკველია. ის დაკარგული ქალდია, დაკარგული არ აღმოჩნდა, არამედ აღმოჩნდა აგერ საქართველოში ქართულ ენაში დაუნჯებული. თავის დროზე ქართველმა ვეფხისტყაოსნის შემსავლელებმა დიდი შრომა დახარჯეს იმისთვის, რომ დაემტკიცებინათ, რომ ვეფხისტყაოსანში სტრიქონები, ესე ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები, არ არისო სპარსულიო, რომ ჩვენიაო. ეს ნამდვილად სპარსეთიდან ამოტანილი ცოდნაა, რადგან ქალდია იმ პერიოდში სპარსეთმა დაიპყრო და ქალდეველები სპარსეთში იყვნენ და ეს ცოდნა საბოლოო ჯამში, სადღაც მე-9-10 საუკუნეში ბაგრატიონებთან ერთად ამოდის საქართველოში. ის ბაგრატიონის ფუძე, ბაგრატ, რო გადაიყვანოთ, ისევ 47-ია. ბაგრატიონები ამოდიან და ამოაქვთ ასევე იდეომა, იბერია გავწყინდება. იბერიის გავწყინება შემთხვევითად არ იყო ნათქვამი. იბერია მზის თაყვანისცემა იყო. ეს იყო ერთიანი საერთო რელიგიური საფუძველი, რომელიც შეიძლება დღევანდელ მრავალპოლუსიან სარწმუნოებრივ სამყაროში დაკავშირების სქემაც იყოს, როგორ დავიდეთ ერთ სქემაზე. ამდენად
თავის როზე ზვიად გამსახურდიას ნათქვამი საქართველოს სულიერი მისია შეიძლება სულაც არ იყოს შემთხვევითი და შეიძლება მართლა ვითამაშოთ ეს სულიერი მისიის როლი მსოფლიოში ამ დეგრადირებულ მსოფლიოში რომელიც ზნეობრივად გამოცვლილია ამდენად ამაზე ფიქრი ღირს და ის რომ საქართველო სადღაც მეორე ხარისხოვან ქვეყნად განიხილოთ დიდ პოლიტიკაში ამის დრო დასრულდა მსოფლიოს უნდა დავანახოთ რომ ის ცოდნა რომელზეც დასავლური კულტურა დგას და დგას სავსებით სამართლიანად და ის მისტერიებიც კი რომელმაც შექმნა თანამედროვე კულტურის საძირკვლები ჩვენგან მოდის ეს ის ცოდნის საძირკველია რომელზეც ჩვენ დგავართ და რომელიც ჩვენ მივაწოდეთ მსოფლიოს, მერე მსოფლიო ბერძნებმა და ებრაელებმა და ლათინებმა გადაამუშავეს, ფორმალიზება გაუკეთეს, შემდეგ მიაწოდეს დასავლურ კულტურას და იქედან ისევ შემოგვიტრიალდა ჩვენ და შემოვიდა ჩვენთან და ჩვენ ასე აღფრთოვანებული პირდაღებულები უყურებთ იმას, იმ ცოდნის საძირკველს, რომელიც ჩვენ მივაწოდეთ მსოფლიოს. ასე რომ ჩვენ ამ საძირკვლების სათავეებთან ვდგავართ და ეს უნდა დაინახოთ მსოფლიო და ჩვენ განსაკუთრებულად უნდა გაგვიფრთხილდეს და მარტო ის ხალხი არა ვართ რომელიც ცეკვას და სიმღერაში განსაკუთრებული ვართ ის ჩვენი ცეკვა და ასტრონომიულ სქემა იმ მზისა და მთვარის მოძრაობის და პლანეტების მოძრაობის სქემა ხოლო ჩვენი სიმღერები ამ ღმერთებისადმი აღვლენილი საგალობელია ამიტომაა ასე განსაკუთრებული კრიმანჭული კრიმანჭული ერთ-ერთ ჩვენ ლექსიკონში სპარსულ ქართული პარალელები ქალბატონ მზია ანდრონიკაშვილი პროფესორ ანდრონიკაშვილს უწერია რომ კრიმანჭული სპარსული სიტყვაო ძალიან ჩამჩა გულში როგორ შეიძლება კრიმანჭული კრიმანჭულს აგერ გურიაში მღერიან და სპარსული სიტყვა იყოს მეთქი და მერე გაირკვა რომ ეს ის სპარსეთია აღმოსავლეთის სპარსეთი ქალდია რო ქვია რომელიც მერე სპარსეთმა დაიპყრო ასე რომ მართლა იქაური სიტყვაა მაგრამ ქალდეური სიტყვაა და ჩვენი კუთვნილებაა იმიტომ რომ ია ღმერთისადმი ჩვენ აღვავლენდით ამ საგალობელს კრი კრიალა ხმას წვრილ სკრინს აღნიშნავს მანჭული კიდე მეგრულში ღმერთისადმი აღვლენილი საგალობელია კრი მანჭული ღმერთისადმი აღვლენილი საგალობელია აი ამას ვღერი ვართ ჩვენ და ამ ღმერთს ვღერი ვართ ასე რომ ჩვენ ამ საძირკვლებთან მდგევარ და გლობალიზაციის მამებმა ეს უნდა დაინახონ და ქართველი ხალხის წარმომადგენლები იმ ხალხად უნდა დასახოს რომელიც მსოფლიოს სულიერი მისიისკენ გაუძღვება ამის აღიარება უნდა მოხდეს საქართველოს თავდაცვის სამინისტრო საკონტრაქტო